ძალიან ხშირად მეკითხებიან, თუ როგორ შევძელი გამართული სალაპარაკო ინგლისურის შესწავლა. დღეს მოკლედ მინდა გაგიზიაროთ ჩემი გამოცდილება ამ საკითხთან დაკავშირებით. წლების განმავლობაში ვცხოვრობდი სხვადასხვა ინგლისურ ენოვან ქვეყანაში, სადაც ვიყავი დაკავებული ჩემი საქმიანობით. პირველი რამოდენიმე წელი ვიყავი იმის იმედით, რომ აი გარემო შემასწავლიდა სწორმეტყოლებას, თუმცა ეს ესე არ მოხდა. არც ჩემ შემთხვევაში, არც მაშინ ჩემს ირგვლივ უამრავი ადამიანის შემთხვევაში და დღევანდელ რეალობაშიც არ ხდება. დასკვნა აქედან, რომ მხოლოდ იმ გარემოში ცხოვრება ჩვენ ვერ შეგვასწავლის გამართულ სალაპარაკო ინგლისურს. გეთანხმებით, სიტყვები, ფრაზები აქ-იქ ყოველდღიურობაში რაც გაიჟღერებს, დაგვამახსოვრდება, თუმცა ეს არ ნიშნავს სალაპარაკო ინგლისურის ცოდნას. ვინაიდან ძალიან მჭირდებოდა, საბოლოოდ მივაგენი ორ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს, რომელიც უნდა შემესწავლა და რომელმაც აი აბსოლუტური რევოლუცია მოახდინა ჩემი ენის პროგრესირებაში და განვითარებაში. ეს პირველი გახლავთ, მე დავფიქრდი იმაზე, რომ სხვადასხვა სიტუაციებში უნდა შემძლებოდა დიალოგის გამართვა. შესაბამისად მოვიძიე სხვადასხვა სიტუაციები და შევისწავლე მაქსიმალური რაოდენობის დიალოგების სხვადასხვა ფორმატი. ეს ერთი. ასევე დავრწმუნდი იმაში, რომ დიალოგის განმავლობაში არა მხოლოდ ჩვენ ეს ვთქვათ კითხვა-პასუხის რეჟიმში ვართ ერთმანეთთან, არამედ ამბებსაც ვუყვებით. ამბის მოყოლა აღმოჩნდა, რომ ოდნავ განსხვავებული სპეციფიკა იყო იმ სტანდარტული დიალოგური კითხვა-პასუხისგან, რაც ზოგადად არსებობს. შესაბამისად, მივედი იმ დასკვნამდე, რომ ამბის მოყოლას სჭირდება ოდნავ განსხვავებული უნარები, რაც არის სხვადასხვა წინადადებების ფორმების ცოდნა. შესაბამისად დავიწყე რა დიალოგების შესწავლა, დავიწყე რა სხვა ამბის, ესე ვთქვათ, ინგლისურად ამბის მოყოლის შესწავლა თავისი სპეციფიკით, პარალელურ რეჟიმში ძირითად გრამატიკულ საკითხებს ვსწავლობდი, დროებს, მოდალურ ზმნებს. აი ამ ორმა საკითხმა განავითარა ჩემი ინგლისური, სადაც ვიყავი იქიდან, სადაც ვარ ახლა. ეს არის ყველაზე მოკლე გზა, ამიტომ მე მზად ვარ, რომ თქვენც ესე ვთქვათ, გაგიზიაროთ ეს ჩემი გამოცდილება. მაქვს ძალიან კარგი დიალოგების ვიდეოკრებული, პარალელურ რეჟიმში მაქვს ძალიან კარგი წინადადების ფორმების და გრამატიკის საფუძვლის ვიდეოკრებული, რომელიც აბსოლუტურად შეცვლის თქვენ სალაპარაკო ინგლისურს.